Sance, როგორც მოედგინა ბატონ გიორგი გოგაძე. Უნდა ითქვას, რომ 38 გრევადი ობიექტი, ეს არის 624 ოჯახი, დაიხურა და გადაყვანილი ნატურალურ საცხოვრებელ ბინებში. პრობლემა, რა თქმა უნდა, არის და ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ჯანმრთელობისათვის და სიცოცხლის საშიში მდგომარეობიდან გამოიყვანოთ ოჯახები. ეს იქნება ქირით, ვიდრე ბინები იქნება თუ კონკრეტული ბინების შეთავაზება და რა თქმა უნდა, სახელმწიფოს რეკომენდაციები ჩვენთვის მნიშვნელოვანია. არ არსებობს გადაწყვეტილება ბინების განაწილებასთან დაკავშირებით. სახელმწიფოს ოფისის წარმომადგენელი არ იყოს ჩართული, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ასევე. Процесы არის გამჭირვალე და რა თქმა უნდა, ერთ დღეში ვერ გადასწრება პრობლემა. ჩვენ პრობლემებს ვათვისნობიერებთ და ყოველდღიურად ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ვისაც პირველ რიგში ჭირდება, ის ადამიანები დავაკმაყოფილოთ და ხირსეული თავშესაფარი მიეცათ.